დეკემბერში დაგეგმილ ნატოს მინისტერიალზე თქვენ ცოტა ხნის წინ ბრძანდებოდით ბრიუსელში და საინტერესო ალიანსში როგორი არის პოლიტიკური მზადყოფნა თუ არის უკვე ჩამოყალიბებული გარკვეული პოზიციები რას უნდა ელოდოს საქართველო დეკემბრის მინისტერიალიდან ხო აი აქამდე ეს ყველაზე რთული კითხვა აქამდე მარტო კითხოს ისო მე მაქსიმალურად თავს ვიკავებ რაიმე არასწორი მოლოდინის გაჩენისგან და ნამდვილად არც ეს ინტერვიუ იქნება განსხვავებული მე არ მინდა არც ზედმეტად დავაიმედო ჩვენი მოსახლეობა და არც ზედმეტად გუგატეხილი დავდო. თუმცა საკმაოდ ოპტიმისტური იყო თქვენი განცხადებები ბრიუსელიდან. მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, ეს შემიძლია დაგიდასტუროთ. გამომდინარე იქიდან, რომ პრაქტიკულად 24 საათიან რეჟიმში მაქვს ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობა, ხან რეალურ სივრცეში, ანუ იქ ბრიუსელში ან სხვა დედაქალაქებში ყოფნის დროს და ხან სატელეფონო და სხვა კომუნიკაციის საშუალებებით და ნამდვილად ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. ჩვენი მოსახლეობაც იმედი მაქვს თვალსადევნებს, როგორც ჩემს ვიზიტებს და იქ გაკეთებულ განცხადებებს, ასევე ნატოს წარმომადგენლების მიერ, ეხლა სულ რამოდენიმე დღის წინ ქონდა კეთი კარდავას ჯეიმს აპატურაისთან ინტერვიუ მაგალითად პირველ არხზე ამ გაკეთებულ განცხადებებს. ჯეიმს აპატურაი თბილისში იქნება ორშაბათს და სამშაბათს და დარწმუნებული ვარ, რომ არც აქ იქნება მისი გამოსვლა განსხვავებული ჩვენს კონფერენციაზე, რომელსაც თავდაც სამინისტრო GFSIS-თან ერთად ორშაბათს სამშაბათს უმასპინძლებს უსაფრთხოების საკითხებზე, მაგრამ მე რო ახლა თქვენ გადაწყვეტილად გითხრათ, რომ აი ეს საკითხი 100-ია გადაწყვეტილი და წერტილია დასმული, უბრალოდ მოგატყუებთ, არ იქნება მართალი და არ იქნება სწორი. ეს დისკუსია ჯერ კიდევ მიმდინარეობს, ყოველდღიურად იმდენი სურპრიზს უმზადებს რუსეთი მსოფლიოს, რომ სულ უფრო და უფრო მეტად იცვლება ნარატივი და კონტექსტი, თუმცა დიახ, გიდასტურებთ ძალსახად, რომ მე ძალიან ოპტიმისტურად ვუყურებ. არა იმდენად დეკემბრის მინისტერიალს, იმიტომ რომ დეკემბრის მინისტერიალია შუალედური ღონისძიება, ასე ვთქვათ, არამედ ვარშავის სამიტს საბოლოო ჯამში, რომ საქართველოს ერთის მხრივ პროგრესი იქნება ადეკვატურად შეფასებული, საქართველოს მიერ განხორციელებული რეფორმები და ერთის მხრივ და მეორე მხრივ უელსის პაკეტზე მიღებული უელსის სამიტზე მიღებული პაკეტის განვითარება თავისი გახსნილი JTEC-ით და სულ რამოდენიმე თვეში ჩვენ კიდევ მეორე კომპონენტს თავდაცვის სკოლას გავხსნით და ყველა ამ კომპონენტებით იქნება ასევე ძალიან ოპტიმისტურად შეფასებული და შესაბამისი შედეგი დადგება. ერთი რამე შემიძლია აი მაგალითისთვის გითხრათ. თუ შეიძლება მოკლედ ხალბატონოთ იმ არის თუ საქართველოს ამდენწლიანი ურთიერთობის მანძილზე იცით თქვენ ხო სკეპტიკოსი ქვეყნები მეტნაკლებად მიმithლებოდა წლების განმავლობაში თითქმის არასდროს საფრანგეთის თანამონაწილეობა რაღაც ისეთი ხელშესახები ფორმალიზებული და ძლიერი არ ყოფილა. დღეს პირველად მოხდა, რომ სწორედ ამ ბოლო მინისტერიალზე საფრანგეთის თავდაცვის მინისტრთან შეხვედრის დროს მან ღიად გითხრა დაგვიდასტურა გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო საფრანგეთის ხელისუფლებამ და საქართველოს საჰაერო თავდაცვის სეგმენტს მთლიანად უხელმძღვანელებს და ლიდერის როლი აიღო ფრანგულმა სახელმწიფომ. ეს იმიტომ კი არ არის მარტო მნიშვნელოვანი, რომ საფრანგეთი ასეთი ძლიერი ქვეყანაა და ჩვენს გვერდში დგას უკვე სრულფასოვნად როგორც თანამონაწილე SNGP-ის პაკეტი. ქალბატონო, ბოლო კითხვა მინდა დაგისვა ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. 28 ქვეყნიდან ვასრულებ. 28 ქვეყნიდან 20 ქვეყანა უკვე არის საქართველოს ოფიციალური ხელმოწერილი გაფორმებული პარტნიორი და რაღაცა სეგმენტზე საქართველოს უსაფრთხოების და თავდაცვის უნარიანობის ამაღლების აქვს პასუხისგებლობა აღებული. ქალბატონო, ძალიან ოპტიმისტურად